რაღაცა კითხვის უგულვებელყოფას აქვს გაზის საწოლს. ფილოსოფია ვერცებს. ამიტომაც არის რომ მუდმივად ხელახლა იწყებს ფილოსოფია თავისი სხეულის შექმნას. განსხვავებით მათემატიკისგან, გაწარმოებით რომ ყველა მათემატიკოსმა ხელახლა აღოს ის უზარმაზარი შექმნა არის მათემატიკა. არის ფიზიკა. ფილოსოფოსი წარმოიდგენს რომ გამუდმებით ხელახლა აღოს და ხოლმე იმეროს მელოპოტიემოს ყოველ შემთხვევაში იწოდება ფილოსოფოსად თუ ერთხელ მაინც უცდია ეს ხელახლა აღება აი ინტელექტუალური შენობისა იმ ინტელექტუალური ფილოსოფოსისა ფილოსოფია. ანუ დაუბრუნდეთ ერთ საწყის თემას, საიდანაც ვიდოდა ხალხს რაღაცა ჩაწერებს, შემოწმებს პოლიტიკურ პრობლემებს, ეჭვმა ძალიან ავსები თემას. თავისთავად კითხვა რომ დავუშვათ ცოდნის შესახებ. ცოდნა გულისხმობს სუბიექტისა და ობიექტის მიმართებას, შევამოთ შემეცნებელი სუბიექტია, ის რაც შეიმეცნება, შემეცნებადია სუბიექტი. არსებობს რაღაცა გარკვეული გაუცხოება სუბიექტსა და ობიექტს შორის, რომლის გადალახვას როდესაც სუბიექტი ცდილობს შემეცნების გზით. სხვა გზითაც შეიძლება შეეცადოს, საბუნებისმეტყველო შემეცნებას გულისხმობ. ზოგადად შემეცნების გზით ცდილობს აი გადალახვას ის გაუცხოება, რომელიც არსებობს მასსა და ობიექტს შორის. შეეცადოთ რელიგიის ენაზე, მეტაფორების ენაზე წარმოიქმნას ყველაფერი. ეს რა თქმა უნდა არის გავიხსენებთ ძველახანს, თუ გავიხსენებთ განდევნას სამოთხიდან, სრული ანალოგია არის. ადამიანი როგორც კონტექსტში იყო ყოფიერებისა და როგორც მაგშერერია უნდა ექსტატურად იყო ჩართული ყოფიერებაში, ის გაუცხობდა იმ ყოფიერებას. განიდევდა სამოთხის გავლენას. არაჩვეულებრივი მეტაფორაა, თუმცა თელს ადამიანურ არსებობას აღწერს ეს მეტაფორა. ერთი შეხედვით თქოს რა მარტივი რამეა, ხოლმე იდეების რომელში ასწინა ევაში ჭარბა ვაშლი, ადამიანსაც აჭარბა, ადამიანი ისეთ გლუქოვი სულს დაუჯერა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ თელოსოფია იხატება. მithina უბრალოდ ანთროპოლოგია იხატება ამ ეთნიკში. რა არის ადამიანი თუ მინდა რომ რაღაცა პასუხი მოძებნა ამ კითხვაზე, რაღაც მიახლოებაში მაინც რომ მოვცეთ პასუხს კითხვაზე რა არის ადამიანი, ალბათ ეს მითი უნდა მოხდეს. ეს განსაზღვრა ადამიანისა, პარლამენტისა არ იყოს, ეს პრაქტიკულად შეუძლებელი რაღაცა არის, ხო? ეს ერთ დიალოგში ამის თანამოწმობის სოკრატეს შორის ადამიანის განსაზღვრება და საბოლოოდ იმისთან პარადოქსალურ განსაზღვრებას იღებს, რომ სასაცილოა. უბალნოდ ჩქილებიანი არსება არის. განსაზღვრების საბოლოო ჩემში. ვერ განსაზღვრა. თუ მინდა რომ მიანიშნო რა არის ადამიანი, ეს მითი არის, არაჩვეულებრივი საშუალება ამის მინიშნებისაკენ. ეს არის ადამიანის ის არსება, რომელსაც დაკარგა კონტექსტი, რომელსაც დაკარგა ექსტატური ჩართულობა სამყაროში და რომელიც თავისი არსებობის მანძილზე, მას შემდეგ რაც ის ადამიანად იწოდა, ცდილობს ამ კონტექსტის აღდგენას. ამ კონტექსტის აღდგენის ფორმები ციგაუსო და ვიტყვი არის სოეთის რაზეც ერთსაუბრობთ, რელიგია, მეცნიერება, ხელოვნება და ასე შემდეგ. ნებისმიერი მათგანი არის ცდილობა იმის, რომ მე დავბრუნდე იქ, საიდანაც წამოვედი. გავიარო ის გზა, რა გზაც გამოვლო ოდისევსმა. ის ამოვიდა თავის სახლიდან, აქედან იბრძოლა, შემდგომ მიბრუნდა და უამრავი წინამორბედისა და უამრავი ცდუნებების გადალახვის გზით შეძლო და დაბრუნდა საკუთარ სახლში. ჩვენ ყველანი ოდისევსის გზას გავდივართ. კაცობრიობა როგორც ერთიანი სუბიექტია, ამ გზას გავდივართ. ჩვენ დავკარგეთ კონტექსტი და ჩვენი კონტექსტი უნდა მოვიყვანოთ. ეს არის ჩვენი გამოძრავებელი ძალა. ეს არის ის ძალა, ის დინამიკური ძალა, რომელიც ყოველთვის ჩვენს იდენტობას ვადგენთ. აი თუ გახსოვთ, თორსე ბიომის სახარებაში, როდესაც მაცხოვარს ეკითხებიან, საით გაათენ ამის ვარამოს და არის, იქ პასუხობს ესეთ არის, რომ მელსაფრელი აქვს და ფრინოზეცის საკუთარი საკუთრებული, ხოლო ძესაკაცისასა არა აქვს სადაც თავი მიიწვევს. ძესაკაცისა ის არსება, რომელსაც თავის მისადრეკი არ გააჩნია. არ გააჩნია თავისი ბუდე, სადაც შეიძლება თავისი ექსისტენციალური ბუდე, სადაც შეიძლება თვალსაჩინო ეხლა კონტექსტში. სულ ასეთი რამ გულისხმობ
იშვიათად ყველა ადამიანის ცხოვრებაში მოისურვებო რაღაც. როდესაც უცხოთ აღმოსავლეთ კონტექსტში უცხოთავს, თემის საფუძვლის კონტექსტში. ამის გამო ბუდა რომელიც ცდილობდა თავისი ნირვანას მისცემის აღედგინა ის ბზარი რომელიც მასადობელს გადაჭერა სამყაროს ყოველდღიურობაში. იგივე χριστიანი ლოცვის მეშვეობით როდესაც მამას მიემატა და ასე შემდეგ. და ის მარტოხელა კონტექსტი დაკარგული არსება. ეს არ გახავთ მხოლოდ ზოგადი მსჯავრობა, თქვენ წარმოვიდგინეთ, რომ ამას აქვს არა მხოლოდ უშუალო არ მხოლოდ ზოგადი შედეგები. ამას ყველაფერს აქვს არა მხოლოდ ზოგადი შედეგები, არამედ სულიად კონკრეტული კულტურული შედეგები აქვს და აი ამ ადამიანის კონტექსტის აღდგენის სხვადასხვა პარადიგმები ჩვენ შეიძლება კაცობრიობის ისტორიის სივრცეზე და ეს სივრცეში დავინახოთ რაღაცა განუმეორებელი გზები. აი გამოდიოთ ისეთი ტრიადა. რელიგია რელიგია ეს არის ტოტალური შეფერილობის, ტოტალური თავისუფლებით, ტოტალიტარული სულიერად ის შვენთავს ოფიერების სისახსეს ის ცოდნის ტოტალობის მატარებელი არის და აი ამ ტოტალობაში შეგვთავს რიტუალის მეშვეობით. ბერძნული კულტურა იყო როგორც ჩანს პირველი კულტურა, სადაც რელიგიასა და რიტუალს შორის აღმოჩნდა ვაკუუმი, თავისუფალი ინტელექტუალური სივრცე. მთელი ბერძნული კულტურა თუ ამუშავა სწორედ აი ამ ბზარმა რელიგიასა და რიტუალს შორის. რელიგიასა და მაგიურ რიტუალს შორის. სადაც მისტერიებში სრულდებოდა, სადაც ტაძრებში სრულდებოდა. სპაი უცნაური სამყარო, სადაც ადამიანს თითო უნდა მოექსოვა მთელი ეს გარდამავალი სივრცე, ინტელექტუალური სივრცე. და საიმიშოთ რომ მე აი ასეთი გარდამავალი ინტელექტუალური სივრცის მოქსოვა შემძლო, ხო? აუცილებელია ჩემი სოლიდარობა სხვებთან. სხვების სოლიდარობა ჩემთან. ანუ ჩვენ უნდა შევქონათ მე თქვენ და ყველამ ერთად უნდა შევქნათ ის სივრცე, რომელიც ამუშავებს. აი ეს ხდება ბერძნულ კულტურაში, უცნობი რაღაცა. ისე ბერძნულ კულტურაში ჩნდება პირველად ის არაჩვეულებრივი ადამიანი თალესი, რომელიც ახლა ჩვენი თვალსაზრისით გულუპილოზე პასუხებს იძლევა კითხვაზე რა არის არსებული, ხო? ნუ ახლა ეს ამზადებილის როგორ არის, აუქოთ მისი პასუხი. ყველა ყოველდღიური არსებობის საფუძველი არის წყალი. და მე შემდეგ ასაკუთრებს წვრიდან როგორც ამუშავება, ხამი ნივთიერებები, აერები ამუშავება და ასე შემდეგ. თავარი აქ ის კი არ არის როგორც სმისის და არქე, სუბსტანცია ადამიანში. თავარი სხვა რაღაცაა. თავარია მისთვის, უნდა შექმნას დასაბუთებული მსოფლმხედველობა, რომელიც შეავსებს აი ამ ინტელექტუალურ ვაკუუმს. და რატომ დასაბუთებული? იმიტომ რომ საზიარო იყოს ის, საკომუნიკაციო სივრცეში ჩაერთოს ეს მსოფლმხედველობა. და ეს საოცარი რამე არის თავისთავად. არც ეს საფოს სხვა კულტურაში ესეთი რაღაცა არ შექმნა. არც ეს კულტურაში ყველგან რიტუალსა და რელიგიას შორის თუ გნებავთ ეს ცხოვრებაც იმდენად რიტუალიზებულია თავისთავად. რომ შენ ვერ წდები იმ წყაროებს, რასაც რელიგია ქვია, ხო? აი აზროვნების აქტიც კი რიტუალიზებულია. მე მაგაში დავწუნდი იაპონიაში, ფანტასტიკური რაღაცას უყურებდი. როდესაც აზროვნების აქტიც კი რიტუალიზებულია. პირველ ნიმუშებს იმეორებს. რაღაცა ოდესღაც სადღაც შექმნილ პირველ ნიმუშებს იმეორებს აზროვნების აქტიც კი. და მე არ ვლაპარაკობ ეს ისეთი იაპონელებზე, რომელიც უბრალოდ გასაგებია კუროსავა და ჰარუკი მურაკამი და ასე შემდეგ. მე ვლაპარაკობ ტიპიური იაპონელზე. საოცარი რაღაცა არის. ამდენად აი კულტურა დავისწავლოთ რა. სხვა კი არაფერი არ არის, სამთვალსაზრისით სხვა არაფერი არ არის. თუ არა რაღაცა რიტუალების ასრულება, რაღაც ინტელექტუალური რიტუალების ასრულება. ბერძნული კულტურა პირველი, რომელშიც შესაძლებელი გახდა რომ ეს ინტელექტუალური რიტუალი ყოფილიყო პირველი და უნიკალური.
აი ეს რიტუალი, რომელიც შექმნა, თქვა, თავის მანაციმებმა, პარმენიდემ, არასოქრატამ დააშენდა, ყოფილიყო პირველი და უნიკალური. არავის არასოდეს აი ეს ინტელექტუალური რიტუალი არ შეუსრულია. აი ეს როქვა ინტელექტუალური არ შეუსრულია არასოდეს. საოცარი რაღაცა არის თავის თავად. რომ რელიგიასა და იმას შორის რიტუალს, ყოველდღიური გაგებით რიტუალს შორის აი ამ სივრცის შევსების პროცესმა წარმოშვა ისეთი გიგანტები აზროვნებისა, როგორც იყო თქვა იგივე სოკრატე, პლატონი, არისტოტელე და უამრავი კიდევ ჩვენთვის რომ მეორე პლანის არის, თქვა ფილოსოფიის ისტორიისათვის მეორე პლანის არის, მაგრამ თავისთავად ეს საოცარი რაღაცები იყო, თავისთავად არაფილოსოფიის პარმენიდე რელიგია, მაგრამ ეს ისეთი გიგანტი იყო, რომ დედაიგებს პარმენიდე ყოლა კარტოლის საოცარი რაღაცა გახდა. თავისთავად. ზენონზე აღარ გავიგე ეს პარმენიდის მოწაფე, ზენონზე რომელიც დაანგრია მთელი ფიზიკალისტური მაშინდელი გადმით ფიზიკალისტური წარმოდგენები უნივერსუმის შესახებ და პირველი ფილოსოფოსების წარმოდგენები შეატოხმანა, შეარყია და არაფერი არ დატოვა მათ. ანუ ბერძენი წარდგა ახალი დასაბუთებული კონვენციების აუცილებლობის წინაშე. ძალიან რთული ენით ვარლაპარაკობ ბავშვებთან. დასაბუთებული კონვენციების აუცილებლობის წინაშე წარდგა. ის ჩვენთვის ახლა ბუნებრივია. თუ მეთქვით თქვენ რომ ეს რა ქვია ძალაუდრის მასსა და აშკარების ნამრავს არა, მე მოგვითხოვ დამისაბუთოთ ეს თქვენ გაუმიყვანთ ამას და მე ვნახავ ამას რომ ეს მართლა ესე არის და თავზე გიგინოთ ამ ფაქტის რომ ორი გამოსახულების ჯარის კვადრატი უდრის ამასა და ამას თქვენ გაუმიყვანთ ამ ფორმულას მათ შორის დასაბუთებულ სოფლმხედველობას შევთავაზეთ. ეს სულიად ბუნებრივია ეს. მაგრამ მთელ რიგ კულტურებში გარდა ბერძნულისა, თქვა იგივე კულტურაში მათემატიკა დასაბუთებას არ ეკვემდებარებოდა. რას ეკვემდებარებოდა მე ვერ ვიტყვი. რაღაც ტრადიციას ეკვემდებარებოდა. დღემდე არ მოუწყვეტ საერთოდ და ჩემთვის შეიძლება ვინმე საფორე. როგორ იმას ვიქტორები რომელსაც საკმაოდ განვითარებული მათემატიკა ჰქონდა და საკმაოდ განვითარებული სტატისტიკა ჰქონდა თომას მანის იოსებ და ზვანიმის ინსტიტუტად იკითხა და აგრეთვე ჰქონდა ყველაფერი ეს აგრეთვე შეიძლება განხორციელდა ლამის ყოველი მარცვალი ფორმულისა იმად დასაბუთებული მათემატიკური სისტემა აქვს. როდესაც ბერძნები ცდილობდნენ აი ეს ვაკუუმ ინტელექტუალური ვაკუუმის შეევსოთ ახალ-ახალი თეორიები და ახალ-ახალი წარმოდგენები კოსმოლოგიური და ტოპოგრაფიული წარმოდგენები ეს რა ქვია ემუტელები ბერძნები ბავშვები ხართ. ეხლა ბავშვები რომლებიც აგებთ და ანგრევთ რაღაცა სასახლეებს, რომელთა აგებისა და დანგრევის აუცილებლობა სულიადად არ არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ ცოდნაში ვართ. თქვენ ამ ცოდნას გქნით. რა საჭიროა, როდესაც ეს ცოდნა არსებობს? ბერძენი სხვანაირად უყურებს ამას. საერთოდ რომ შეძლეს კომუნიკაცია, მას შეიძლება ცოდნის სისტემის შექმნა. მაგრამ ცოდნის სისტემა ვერ შეიქმნება, თუ არ არსებობს დასაბუთება. თუ მე არ დაგისაბუთებ თქვენ რომ რასაც გავაუცხოთ შესახებ ჭეშმარიტია. თქვენ არ დამეთანხმებით. თუ არ დამეთანხმებით, თქვენ არგუმენტს საუბრობთ, მე ვარ ვალდებული, ჯგუფური ვარ გადავლახოთ თქვენი არგუმენტი. შესაბამისად თქვენ სხვა არგუმენტს საუბრობთ და ასე იქცევა დიალოგი ბერძნული აზროვნების ფუნდამენტად, რა ვიცი რა დავარქვა ამას. ფორმა. პირველად ფორმა. დიალოგი არ გახდა პლატონის სახელი. დიალოგი გახდა ბერძნისათვის იმდენად გარდუვალი რა თავისუფალი ადამიანისათვის. რომ ბარბაროს არისტოტელე ეხადილას განსაზღვრავს როგორც დიალოგის უნარის უქონელ არსებას. ეს მუდმივად მონოლოგის მდგომარეობაშია ბარბაროსი. მას ჭეშმარიტებები თავში უდევს, არაფრის დასაბუთება არ ჭირდება, მორჩა არსებობს რიტუალი, არსებობს ვიღაც ავტორიტეტები, რომელიც მას ეუბნებიან, რომ აი ესე და ესე უნდა მოიქცეთ, ესე და ესე უნდა ითქვა და მორჩა. ის ვერ იქნება თავისუფალი ადამიანი, თავისუფალი ადამიანი არის ის, რომელიც ცდილობს ჭეშმარიტება ააგოს თავისუფალი დიალოგის საქმეში. რომელიც ამავე დროს პასუხისმგებელია იმის გამო, რასაც თვითონ აგებს. და არისტოტელეს აქვს, ძალიან შეერთული მეორე ფორმა, იმიტომ რომ იმდენად კარგი განსაზღვრებაა, რომ არ ვიცი როგორ გითხრათ, ციკაი. მე და იგი ჩვენთან სკოლაში ბავშვებს აზეპირებდნენ ამ განსაზღვრებას. და აქვს არაჩვეულებრივი
განსაზღვრება მონისა, ბუნებით მონისა, განასხვავებს ერთისა და ბუნებით მონასა და სამართლებრივად მონას შორის. Ну, შეიძლება სამართლებრივ თვალსაზრისით უნდა იყო, მაგრამ ბუნებით არ იყო უნდა და პირიქით. შეიძლება თავისუფალი გერბა სამართლებრივ თვალსაზრისით, მაგრამ ბუნებით მონა იყო. რას ნიშნავს ბუნებით მონა? ბუნებით მონა არის ის, ვისაც არ აქვს თავისი საქციელის, თავისი მიერ განხორციელებული აქტების შედეგთა წინასწარ განწყვეტის უნდა. ამდენად მას აუცილებლობით ჭირდება პატრონი, ჩვენებურად რომ ვთქვათ ხაზეინი, რომელიც განსაზღვრავს მისი მიერ განხორციელებული აქტების შედეგებს და შესაბამისად წარმართავს მის მოქმედებას. ბერძენისთვის ეს არის ტრაგედია, ეს ადამიანი აღარ არის. არსებითად ბარბაროსი და მონა ისთვის ადამიანი არ არის. ადამიანი, რომელიც ვერ იღებს პასუხისმგებლობას თავის მიერ განხორციელებულ ინტელექტუალურ აქტებზე, რომელსაც როგორც ხშირად ტელევიზიით შეუჩერებენ ხოლმე ხალხს და რაღაცას ეკითხებიან და რაღაცას დაუსვიდა. იცით მე რატომღაც ასე ვფიქრობ? ეს რატომღაც მაგიჟებს ხოლმე, იცით ეს? რას ნიშნავს რატომღაც ვფიქრობ? თუ ვფიქრობ ადამიანი ხარ და რაღაცას საკუთი გააჩნია მას, ხო და აი ამ რა სიტყვა რატომღაც ის პასუხისმგებლობას იცინებს თითქოს. ვერ გეტყვი რატომ ვფიქრობ ასე, რატომღაც ასე ვფიქრობ? გაუნაცდა გონება და ვიღაცა ამისთვის ჩაძახა და რატომღაც იმეორებს აი ამ რაღაცა ფასს. ეს უკვე გამოსავალს შენ პასუხისმგებელი იმის გამო რასაც ეს უკვე ჩვენ დავიწყეთ შემეცნებით მეცნიერების ფორმირებით და უნებურად გავედით პრაქტიკულ ფილოსოფიაზე ცნეობის ფილოსოფიაზე გავედით უნებურად უკვე როგორ არის გადამონიეს ყველაფერი ერთმანეთთან ეს არ გახლავთ ისეთი ეს დაშორება იმისა რასაც ქვია თეორიული აზრი და იმისაგან რასაც ქვია პრაქტიკული აზრი პრაქტიკულად შეუძლებელი არის ეს ეფექტიანობის მომხმარებელი. ეხლა მეორე ნაბიჯი. ჩდება ფილოსოფია, ხო? ფილოსოფია როგორც დასაბუთებული საყოველთაობის სისტემის შექმნის მცდელობა. არა სისტემა თავისთავად ეს შეიძლება თქვა დაიჯეროთ, მე ვერ დავიჯერებ, რომ რაღაცა შექმნა ერთხელ და სამუდამოდ დასაბუთებული და გაზაფხული ცოდნის სისტემა. წარმოიდგინეთ მცდელობა იმისა ზოგჯერ დრამატული, ზოგჯერ ტრაგიკული, ზოგჯერ ოპტიმიზმით სავსე ცდელობა იმისა, რომ შექმნილიყო დასაბუთებული ცოდნის სისტემა. მაგრამ როგორც ახლა ჟურნალისტებთან დაკავშირებით ვიქცავ, ფილოსოფიას აღმოაჩნდა ერთი აქილევსის კუსი. იგი გამუდმებით იწუნებულია ხელახალ დაიწყოს ცხოვრება. გამუდმებით იწუნებულია, რომ თავის საწყისებს მიუბრუნდეს და ხელახალ დაიწყოს შენობის აგება, რომელსაც ფილოსოფიური სისტემა ქვია. გამუდმებით არის იწუნებული, რომ ყველაფერს გადაუშვას ხაზი, რაც აქამდე გაუკეთებია და ხელახლა შეუდგეს საქმეს. ამიტომ მისგან ბუნებრივად გამოიღო ის სიუქსე ცოდნისა, სადაც კონვენციები შესაძლებელი იყო. ესე გამოიღო ფილოსოფიისაგან ყველა საზოგადოებრივი ცნობა. მათემატიკა, ფიზიკა, ბიოლოგია, მასაც კონვენციების შედგა. მართალია ერთის, მეორეს და მესამეს გამოიღო მიმართავებულნი ფილოსოფიას. გამუდმებით მიმართავებულნი ფილოსოფიას, იმიტომ ბოზონის წერტილის პრობლემა ვაცინებო. უსაშუალო ცილის პრობლემა ვაცინებო და ვერაფერი ლაპარაკში ცუდ გამოსალებია ინგლისელი მათემატიკის ფილოსოფიის გვარი და ჩარლზ რუსელი. იმას აქვს არაჩვეულებრივი წერილი აქვს უსაშუალო ცილის ცნებაზე, ხო? მთელი ინტეგრალური აღრიცხვა ეკუთვნება უსაშუალო ცილის ცნებას და ამ დროს უსაშუალო მცირეთი საშუალის იდენტიკის კონსტრუირება თავისთავად ლოგიკური აბსურდია. ეს ვაიტჰედი ხო არა შემთხვევით? ვაიტჰედი არა. ორიჯინი აქვს. მათემატიკა პატერია ძილობნესი და მათემატიკა პოჩკის ციგნია უსუათ არის. ეს თავის ჩამოვიდა შეფერხებში ცნობილი ავტორია. ფილოსოფოსი მათემატიკოს გამუდმებით დააბრუნდა საკითხს. და განა იმიტომ რომ შურსი ძიებს მასზე ან ნიშის მოგებით შეხედავს და გაახსენებს ამ პრობლემის გაცილებას უბრალოდ. შეიძლება დადგეს მომენტი, როდესაც ეს პრობლემა იქნება გენერალური პრობლემა თავად მათემატიკისა. აი გავიხსენოთ ნიუტონის პრინციპი
აბსოლუტური დროსი და აბსოლუტური სივრცისა, რომ სივრცე აბსოლუტურად ერთგვაროვანია, დრო აბსოლუტურად ერთგვაროვანია. დაიბრუნდა. აბსოლუტების თეორია მერცისა თეორიის დაგეგმება. ყოველ შემთხვევაში ეგალიტარული სივრცის სისტემა შემოვიდა. შემოიტანა რომ არსებობს ასეთი რამეც ასეთ. იმის გარდა ჩვევის კიდევ არსებობს. შეიძლება ვერ დაგეთანხმოთ, იმიტომ რომ ყველანაირად ზონის სისტემას ვერ აქვს. ზონის სისტემას ვერ აქვს. შეიძლება თეოლოგიურ სისტემას აგებს, მას აქვს თეოლოგიური ნაშრომები. კი, აქვს თეოლოგიური ნაშრომები. თეოლოგიაში, რა თქმა უნდა, დრო და სივრცე არ ერთგვაროვანია. ძალიან ზოგადი რაღაცაა. მიჩნევა. საკუთარ დროზე და საკუთარ სივრცეს შეგვიძლია. როდესაც ფიზიკალისტური დრო და სივრცე ჩერდება, ის ერთგვაროვანი უნდა იყოს. გარდავალოთ ფორმები მიიღოთ. Adoptów teoretycznie wiele. Ho, wiesz? Როგორ გასულა დაუყოვნე მეცნიერებისა და ფილოსოფიის მიღებაში რელიგიის ურთიერთობა მიმართების პრობლემას თავისთავად. აი ფილოსოფია როგორც გითხარით, ეს არის სივრცე, სადაც მე უნდა შევავსო ის ბზარი, რომელიც ეს ინტელექტუალური ჰორიზონტი, რომელიც დამჭა ცარიელი, მაშინ რაც პირობითად ვთქვათ, პედაგოგიურად ვთქვათ, სამოთიდან გამომიდევდნენ და რომ შეძლო აი ეს ალგებრი საკუთარი ექსპერტული ყოფნის გაცნეს. ანდრეა, ფილოსოფია გამოდივით უნდა აი ისეთ პრობლემებს, რომლებიც თავისთავად აი შევასწავლი პოეზიები ის შეიძლება ნათელი გასაუბრებელი შეიძლება ფილოსოფია მიმართავს სწორედ იმ წერტილებს, სადაც რელიგიის რელაცია. ფილოსოფია მიმართავს იმ წერტილებს, სადაც თითქოს და რელიგია ამთავრებს თავის გადმოვაგებას თავისი ცოდნის პროტაგონისტს. აი იქ ცდილობს ის შეასრულოს ის როლი, რომ თითქოს და ფუნდამენტის შეუქმნას ან მას რელიგიას, ან ფუნდამენტის შეუქმნას ცოდნას, ეს მეცნიერულ ცოდნას, რომელიც როგორც გითხარით, რაღაცა პირობითობების ნევრიტი აიღება. აი ამ ორ ტოტალურ სისტემას შორის და მეორე სისტემას შორის, რომელიც ცდილობს ტოტალური გახდეს მეცნიერული სისტემა, მოძრაობს აი ეს მესამე, რომელიც როგორც ერთისთვის, ისე მეორესთვის ცდილობს ფუნდამენტის შექმნას და პრინციპში არის ახლა ვინტელბანდმა შეადარდა ფილოსოფია მეთერნიებს, რომელსაც თელთავის კურიმა დაარიგა და თვითონ არაფერი არ გაჩა, ხო? აი ამ მდგომარეობაში არის. თელთავისი მამულები გადასცა მეცნიერებას, გადასცა თეოლოგიას და თვითონ დარჩა უადგილო და თავისი ადგილის ხელახლა და ხელახლა მოპოვების მდგომარეობაში. აი ესეთი რაღაცა ჩამოწერია. აი მეცნიერება შეიძლება ჩაითვალოს ხუთის გამოცდილება, რომელიც ადეკვატურ საკომუნიკაციო ლინგვისტიკაში შეიძლება იქნას განმოტანილი. მოხდილი ჰორიზონტის მქონე ლინგვისტიკა. მას შეიძლება მოხდილი ჰორიზონტის მქონე ლინგვისტიკა. მეცნიერება არის ის, რაც შეიძლება რაღაცა საკომუნიკაციო ლინგვისტიკაში იქნას განმოტანილი. სულ შემთხვევაში ეს მეცნიერება არა. სულ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს რელიგიური განცდა, შეიძლება იყოს ესთეტიკური განცდა, შეიძლება იყოს ეთიკური განცდა. მაგრამ ეს ვერ იქნება მეცნიერული განცდა. მეცნიერება არის მხოლოდ ის, რაც კომუნიკაციებში არსებობს. და შესაბამისად, რაც მოითხოვს საკომუნიკაციო ლინგვისტიკას. მე უნდა ვთარგმნო აი ის განცდა, რომელიც შეიძლება მე გამაჩნია, წინა სიტყვიერი, წინარე ვერბალური განცდა, რომელიც მე გამაჩნია. ის უნდა ვთარგმნო ვერბალურ ენაზე. გადმოვიტანო საკომუნიკაციო სივრცეზე. წინარე ვერბალური განცდა ეს
პირობითად რო ვთქვათ, რელიგიური განცდა. წინარე ვერბალური განცდა, ეს არის უცნაური რა, როდესაც მე თითქოს და მარტინ ბუბერს აქვს რაჩვეულებრივი ცნება შენ მიმართებისა, თითქოს და რაღაცა მომენტში მთელი ყოფიერების მთელი სამყაროს მიმართ ამოშთების შენ მიმართებაში. მთელი სამყაროს ტოტალობას ვთქვი. თითქოს და მთელი სამყარო მომესალმა. მაგრამ ეს უნდა გადმოვიტანო ვერბალურ ენაზე. ასე იშვება ხელოვნება, ასე იშვება მეცნიერება თეთრალოგია. ნუ ეს ყველაფერი ის, რაც შენ სიმბოლოთა მეტაფორათა და იმის რა ქვია, ცნებათა ენაზე ითარგმნება, ეს ყველაფერი მოდის რაღაცა აი იმ წყაროდან, სადაც მე, როგორც გუბერნიამოს, სადაც მე შევხვდი. საფაროს. ასე ძუმარი აქტიობა საფაროს შეხვედრის. ძალზე უცნაური. შეხო გამოდებით გაუწყობლები დავდივართ არა საფაროში. მაშინაც კი როდესაც ადამიანთან კომუნიკაცია მაქვს, მაშინაც კი მას მე ვიაზებ როგორც მესამე პირის ნაცვალ სახელის მეშვეობით ვიაზებ. ის რა დგება ხოლმე, იშვიათად დგება ხოლმე წუთი, როდესაც მე მას ვიაზებ როგორც შენს. ხო? აი ბედნიერი წუთია ხოლმე, რაღაცა როდესაც ექსისტენციალური შეხვედრა შედგება ჩემსა და იმ ადამიანის შორის. აი თუ შედგას ექსისტენციალური შეხვედრა, ის ადამიანი შემოდის ჩემში უკვე, როგორც ცოცხალი ასე. როგორც ცოცხალი ცხოველმყოფელი არსება. არა როგორც თავისთავისი იგივური ნივთი, რომელსაც რაღაც ადამიანი ხდია. მაგრამ როგორც ცოცხალი ცხოველმყოფელი არსება, როგორც სულიერი არსება, რომელიც თავის შესახებ მესაუბრება. რაღაცას მეუბნება, თუნდაც შემოგვიყვანს. ხო გამოგიცდია და ეს როგორი განსაკუთრებით ზომიერები ხარ ხოლმე, ამისთან რაღაცების მიმართ. უბრალოდ რომ აღმოაჩენ ადამიანს. ადამიანი რომელიც შენ გვერდზე იყო წლების განმავლობაში, ხო, ნუ და თვითონ კონტაქტშიც იყო იმასთან საუბრობდი რაღაცა, მაგრამ არასოდეს თურმე აი რაღაცა ექსპერტულ კომუნიკაციაში აყოფდა მას, არსებით კომუნიკაციაში აყოფდა მასთან. უბრალოდ რაღაცა მომენტში ის შემოდის შენთან ასეთ კომუნიკაციაში. უბრალოდ გება რაღაცა მომენტი, რომ ბედნიერი აღმოაჩენ ამ ადამიანს. ისიც აღმოგაჩენ შენ, ხო? ან თუნდაც არ იყოს დიალოგი თქვენ შორის, არა? რაღაც მომენტში აი ეს უცნაური რამე არის ადამიანის არსებობაში, ცოტა პატარაობაში ეს ძალიან მიყვარდა ცნობიერების თამაშები, ცოტა საკუთარ ცნობიერებას ეთამაშებოდი ხოლმე და აი ადამიანს მანამ უყურებდი ხოლმე სამდე მისი კონტური, მისი სხეულის კონტური რაღაც უსასრულო დაცნობი არ აღმოჩნდებოდა. ხო ვიცოდი ის ადამიანი, ადერაჩები. 10,000 ჯერ ყავდა ნანა. მაგრამ სწორედ იმის გამო რომ ყურადღება გაომახვილი, ხო? რაღაცა არხები გაიქცა, რაღაც ჰორიზონტი გაიქცა და სხვა იმით რაკურსით შემოვიდა ჩემში ეს ადამიანი. რაღაც სხვა ჰორიზონტში შემოვიდა ჩემში ეს ადამიანი. სხვანაირად ამეწყობდა ჩემში ეს ადამიანი. აი ესეთი რაღაცა ცოტა მეცნიერებაში. ყოფიერება თითქოს და გება ბედნიერი წამი, როდესაც მე დაკარგულ მთლიანობას ყოფიერებასთან აყვავდა რელიგია. თუ ამ სიტყვის პატრონიშნული თორემ და იმის რა ქვია ლათინური მიცით შემოსწორებ თუ რამე შეცდები რელიგიო ნიშნავს პირველად მთლიანობის აღდგენას სხვას კი არ აქვს ეს არ ნიშნავს თავისთავად თუ სიტყვის მნიშვნელობაზე ვსაუბრობ და აღადგენ პირველად მთლიანობას აი მაგში წამიერაში მნიშვნელობა არ აქვს მე ამბობს ღვთისმსახურებას ფორმალურად ვასრულებ თუ არ ვასრულებ არა და მნიშვნელობა არის მე ამბობს მუხლებზე ვდგევარ თუ ასი კილომეტრი დავხიო. არავითარი მნიშვნელობა, თავარია რომ შესგეს პირველად მთლიანობის აღდგენის აქტი ყოფიერებას. მე ესნა გამოვიტანო კომუნიკაციის სივრცეში. შეიძლება არ გამოვიტანო, გამიგდით სადღაც მოხსნა. მესმის გამოხსნა. ეს ის მაშინ აქ საზრესი ყველაფერს ამას, აი ამ შეხებას სამყაროსთან. აი ამ წამიერ შეხებას სამყაროსთან, რომელიც ნიუტონის მოვლენა კავშირში დაეცა მაშინ, ხო? წამიერ განათებას, წამიერ შეხებას სამყაროსთან. ეს მაშინ აქ საზრისი თუ ეს ის რაღაცა კულტურებში შეზღუდვა მოაქცია. საკომუნიკაციო კულტურებში, საკომუნიკაციო ლინგვისტიკაში თუ შეზღუდვა ეს მოაქცია და სხვებისთვის ზიარი გახადა. ნუ ხლით წევრი შეიძლება
უცხოურ სამყაროს ჩასწომას, მაშინ როდესაც ეხალდები ზიანად მოწყდა მატერიალურ სამყაროს და ჩაიგდა თავის თანამშრომლებს. აი ეგეთი ფორმულირება დააჩქარა. საკითხი ძალიან ჭეშმარიტი შესაძლოა. ეს შესაძლოა. Ničem, serióznu datkování na filozofie čáleší datum a vůbec začal datkování. Takže češení je problémem. Češení je to se pilot. Ta filozofie upravila mě jako jinou strukturu třeba filozofie všechno posudí. Absolutně co nejsi iluzie filozofie nedají. Písat podle Platos, Platos autonomie. Ona bezpečně celkově se komunikace. Jeho celkově zpěvuje se slyšelskou aktivistou. A je tady. Ეხლა მე თექნოლოგიურად ვუძვნე გამომიჩენა პროექტს. ფილოსოფია ფსიქოლოგია რეფლექსია მოტივოს არის დიდი ხანი ახსოვს აფრონტი ფიქრის შეკრება და სოკრატესიც მაგრამ ეხლა დასაბუთები. სტიმულსო რეფლექსია მოტივოს აფრონტი მის ნაკითხები. მისი ადგილას. რასაც მოდელის გამოგებაში ყველაზე ძაფრად ამოწესით არის. მოგმარობა და იმის გამო რომ მას არ შეუძლია შესთავაზოს ესეთი პოზიტიური ცოდნის სისტემა არა ვიცი ამის მიზია ქონდა იმის ეგეც არა რომ მე გავსვით აბსოლუტური ცოდნის სისტემა ტოტალური ცოდნას და ამის გამო კარგი გაგეთო რომ ამას ერთ ფაკულტეტობასაც მიმართვის ესეთი შედარება შეიძლება ვიყავ კაცო ესეთი ალქიმიკოსები რომლებიც 1000 ვიღაც არისტოკრატს ატყობებდნენ იმითი რომ წინასწარ უფრო შემოვლებული მოსვლები ჰქონდათ არაჩვეულებრივი ოსტატობით დაანახებდნენ ამ მოსვლას რომ ჩვეულებრივი მოსვლები იყო ჩაყობდნენ იმ რაღაცა იმაში სიტყვაში რომ გადაიქციათ უფრო ამას თუ მიცვიდნენ ამ მოსვლას ამოიღებდნენ და დაანახებდნენ რომ მოუქროვილი იყო თავი ორ მომსვლად დუსმის მეში რა ევროპის მუზეუმებში ეს შეიძლება ეს უშვებია შეიძლება აი ამ მდგომარეობაში რაც არის ძალიან შეიძლება და უბრალოდ გეტყვი რომ ესტრადის ხასიათი შეიძლება აი როგორც ლიტერატურა პოეტებს ძალიან ძლიერი ეწოდებოდეს იმ აზრით წერლობ რაზეც წერილი იყო თომას მისი პარადიგმა უფრო ესტრადის პარადიგმა შეგვიძლია Slavoj Žižek je ძალიან ძლიერი ეწოდებოდეს იმავე აზრით ფილოსოფოსად როგორც ჰაიდეგერი. Žižekს ესეთი უცხოური მანერები არ გქონდეს მეტყოლებისა, თავის ალუმინაო მისი მეტყოლება და ლაპარაკი. ეს უცხოური მანერები არ გქონდეს გამოდივით რომ რიკავერდეს ტანს და მასალაში ჩავდეს და მე იმაგებდეს და რაღაცა. მისი მიჩერებისა და გაკონდრო ევროპაში აპლიკაცია მიცა. მაგრამ სანახაობის სახეში ძლიერ ფილოსოფია. ეს სასწაულის აბსოლუტურად გამახსენდა სიზიფის და რამდენად შეიძლება ამასთან დაკავშირება თითქოს ხომ იყოფა თავისი თავი ამ ქვის აგორებით და კომარები რა იყო? მაგრამ ხო ცდილობდა. ანუ ფილოსოფიას მასაც ცდილობდა. ეხლა მე მგონი ეს და რთული ეპოქა და ფილოსოფიისათვის ეხლა უფრო ძალიან შეთხოთ მაქსუსურა ისე მივაწვდით. შევიზა საკითხად. რეალურად ფილოსოფია უბრალოდ დასახელდა სახელია. ის არის დასახელი ძალიან დიდი რაოდენობის სხვადასხვა დისციპლინები. ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია. მაგრამ ამავდროულად გარდაუვალიერებია. რომ ის იმკითხებს გვიშმავს ჩვენ რაკეთებს იდიოტთა სოციალურ სფეროში. არ არსებობდეს კულტურის ისეთი კრიტიკოსი, როგორც იყო და ბოდრიარი, რომელიც საკუთარ კიდევ უფრო მედული იქნებოდა ვიდრე არის. არ არსებობდეს ისეთი როგორ გითხრათ პირველად კითხვების დამსვენი, როგორც მარტინ ჰაიდეგერია, რომელიც ამყარო თუმცა აი ჯერუკე ხანდა ჰაიდეგერში იგრძნობა ფილოსოფიის ერთგვარი ესთეტიზაციის ცდელობა და იმაში რომ
იმდენი რამეა დაწესებული, რომ წაიკითხა, თანამედროვე რომას აღმოაჩერო ამ ავტორს და ამ შეიძლება კოლექტივი აქვს და არა ერთიანი. ეს როდის არის ფაქტობრივად ბრენდია, ვიღაცას ივენკინგი და ახალ სფრაი. რეალურად ეს 5 აპლიკაცია იმას. და ეს ის საკეთ გამოდებული იმ ავტორის წინი იგივეა და ეგ არის დასწრების წინი. ხო? და ეს გადახედავთ ის და აღმოაჩენ რომ აი თემა ლიტერატურული სამყარო თითქოს ამ წიგნში მოიყარა თავი ეს. ფრაგმენტები არის ამოღებული მთელი აი კლასიკური მემკვიდრეობიდან რაც გაგვაჩნია. და ჩაკრილია ამაში. განამარტო ლიტერატურული, თქვა იგი ფსიქოლოგიიდან არის ნასესხები რაღაცა ზერელი ეს არის ფსიქოანალიზი, ზერელი იდეალობა, ცოტა ეს არის მოწყენილი აქვს თომას მანს ცოტა იგი ვიღაცას ეს და ყველაფერი ეს არის რომ ერთი მაშინ. ამაზე ხო ხარაგიდან რა პრობლემა აქვს ისტორიის დასასრულზე როგორც არაჩვეულებრივი ეს. ჩვენ ცხოვრობთ წარსულის უტილიზაციის ეპოქაში. ჩვენ ცხოვრობთ არაიმე ეპოქაში, რომელიც შობს რაღაცას. რომელიც მომავლის ინტუიციით ცხოვრობს. მე-19 საუკუნე მომავლის ინტუიციით იყო გაშენებული. ხო? ახლა პროგრესი კვალიფიკაციური ბედნიერი იქნება რაღაცა თავისუფლება ერთიმეორ და ასე შემდეგ. ეს გეოგრაფიული ახლის წარსულის გადამუშავება, მთელი წარსული ის და მეორადი გადამუშავების საქმე. და ეს არის ძალიან ძიმე რამე, რასაც გუდრიანია მოვსით, რომ ახლავე გაგაცნობთ დანტეს და გაგაცნობთ მის ჯოჯოხეთს. ჯოჯოხეთში და ადამიანებს იქ სულებს ორადული განზომილება აქვს სულიერებს, როით განზომილებას. წარსული და აწმყო. აწმყოში გამუდმებით გადმოდის წარსული და ხდება მისი გადამუშავება. ადამიანის პერსპექტივა ჯოჯოხეთის სულიერება ეს არის სულიერება. ისაც შენ გამიკეთებია, ეს იქცევა შენს სამარადისო სახით. არავითარი პერსპექტივა არ აქვს აქედან გასვლის. დაუსრულებლად იმეორებ აიწრეს აწმყოს გამო. ოდიარი აიცი აქვს თანამედროვე სამყაროს. ამის ხონია ფილოსოფია როგორც თქვით, მოძრაობს ერთ ადგილას. და იმეორებს ის ერთ ადგილას არა. ანუ ხელახლა იწევს და ხელახლა იწევს რაღაცის და იადვილი იწოდეს, რომ აი ამ გამოს. ხელახლა იწევს რაღაცის ისევ იმის განხილვას, რაც ოდესღაც იყო განხილვა. ანუ ეს რაზეა დამოკიდებული, იმიტომ რომ სამყაროში ყველაფერი ჯაჭვურად ვიცარდება, ანუ ყველაფერი ადამიანში უკავშირდება რაღაცა, ადამიანი უკავშირდება სამყაროს და ასე შემდეგ, ანუ ერთი რაღაცის განხილვას რო იწყებენ, გადადიან სულ სხვა რაღაცაზე. ყოველთვის ასე ხდება თითქმის ფილოსოფოსებს, ანუ დაკავშირებულია რაღაცა, მაგალითად ადამიანის გონება დაკავშირებულია ყოფიერებასთან გულთან და ასე შემდეგ. ანუ ამის გამო უხდება და ვერასრულებს ამ ჯერობის დასრულებას თუ დროსთან არის კავშირში უბრალოდ ფილოსოფია. ანუ დროსთან რა კონტექსტში როგორც კი ფილოსოფია მოძებნის ერთ პასუხს მაინც. ერთს რატოს ამაჯერებს და უეჭვოდ პასუხს რაღაცებზე ჩადოთვის ის არსებობა შეწყობს. ფილოსოფია არის. არა. ასე ის უკვე არის რელიგია ან მეცნიერება. ანუ დროში მოგზაურობა დროში გამისთვის. დროში როდესაც კი ვერ მოგზაურობ. აი არსებობს იმაზე რა ქვია სოკრატესზე სვეტოკითხოთ ესეთი ლეგენდა რომ სოკრატეს შექმნა ცნების თეორია. და პლატონის არც ერთ დიალოგში ეს მე რუსეთთან აღმოაჩინე პირველად და მე მეტყვი დავაკვირდი მართლა ეს ყოფილა ცნებაზე სოკრატეს ზოგადად არ ლაპარაკობს. ყველგან უბრალოდ ანგრევს მთელი იმ კონვენციურ ცოდნის სისტემებს, რომელიც გააჩნიათ ადამიანებს. თქვა მე ვიცი რა არის, ვამკიცებ რომ ვიცი რა არის სათნოება. მოდი სოკრატეს ჩემთან და მართლაც მე არ ვიცი ეს. სიცარიელეში თორს. აი ეს არის სოკრატული წერტილი, საიდანაც მე უნდა დავიწყო გააზრება იმისა, რა სამყაროში ვარ. თორემ ძალიან გიულია რაღაც ცოდნები ხაბადე დავთვალე, რაღაც ცოდნები თავი დავიმშვიდო. მე ესეც ვიცი, ისიც ვიცი და მოდი სოკრატეს მარადიული პერსონაჟია ჩვენ ცხოვრებისა. მოდის
უბრალოდ აღმოჩენა უნდა მას, როგორც მაცხოვარს უნდა აღმოჩენა ჩემს არსებობაში, ისე სოკრატეს უნდა აღმოაჩინა. მოდი სოკრატე მინდრებს თელს აი ამ კომფორტს ინტელექტუალურს, აი რომ შევეძლო კეთილწობა შემიცოდით. ამბობს რომ ვიცი რომ არაფერი არ ვიცი. მე მარცხნებს რაც თავია. ან თვითონ ეკავშირში რატომ დავაკავშირე ან ადამიანი განაშენებოდა ყველა ეპოქაში ან ფილოსოფიაში შემიძლია ის არის რომ ანუ ყველა ეპოქას უყურებს იმ თვალით და არა ტრადიციული თვალით როგორც არის ან კულტურაში და ასე შემდეგ ან ყველა თუნდაც ადამიანს განაშენებს იმ ეპოქის მიხედვით უკანა ეპოქებზე დააბრუნებს რაღაცა ან ძალიან განეხილავს რაღაცა საფუძველი აქვს უკანიდან და ანუ განეხილავს ადამიანებს თუნდაც ადამიანებს ფილოსოფიაში განეხილავს მაგალითად 21 საუკუნეში განეხილავს 21 საუკუნის კუთხით უკან გასული კაცობრიობის მიერ განლილი გზის საფუძველი ესეა გამიგეცი თქვა მიჭერს რომ გავიგოთ ფილოსოფია განიხილავს მას? ანუ ფილოსოფია ესე განიხილავს თუ არა მეთქი ამის კითხვა მინდა ვთქვა, ანუ დროში რა კონტექსტში მიგულისხმობ მე მეთქი, ანუ ასე განიხილავს. ვიდრე დაგისვენ კითხვას. რამდენად გავიდა დრო, თქვა მე-11 საუკუნის შემდეგ. მე ხო არ გეუბნები ფიზიკურ დროზე არ გეუბნები. მე გეუბნები ადამიანურ დროზე, ადამიანური დრო გავიდა იმის მერე. უცნაურია ხო კითხვა, მაგრამ ეს კითხვა მარცვლიერია absolუტურად. კი, ანუ თუმცა თავისთავად დროის პრობლემები. რას ნიშნავს დროის გასვლა? საიდან ვასწრები მე რომ დრო გავიდა? მოგეთ ეს კითხვა მინდა ეხლა რომ რატო განიხილავს ერთი და იგივე იმას ფილოსოფია რატო უბრუნდება ერთი და იგივე განხილვის საკითხს. ხო რა. რატო უბრუნდება ერთი და იგივე საკითხს? ერთი და იგივე განხილვის საკითხს. ეს არის ფილოსოფია რა. იმიტომ ეს არის მისი არსებობის ფორმა. მისი არსებობის ფორმა ეს. აი ბატონ ზაზა, აი თქვენ რომ ლოსევი ახსენეთ, ისიც რა გამახსენდა, მახსოვს რომ ეგეთი სტატია ქვია ანტიკური სკეპტიციზმის ისტორია. და იქ ამბობს საინტერესო რამეს, ამბობს რომ მთელი ანტიკური ფილოსოფიაო პრინციპში იყო მეტნაკლებად სკეპტიკურიო ამბობს. და ამბობს რას, აი მოყავს მე მგონი ციტირებს იმას სექსტუს ემპირიკუს და ამბობს რომ საერთოდო ფილოსოფოსები უნდა დავყოთ სამ ჯგუფათო. დოგმატიკოსები, რომლებიც თვლიან რომ იციან რა არის ჭეშმარიტება, აგნოსტიკოსები, რომლებიც თვლიან რომ ჭეშმარიტება არ არსებობს და ჩვენ სკეპტიკოსები, რომლებიც ვეძიებთ ჭეშმარიტებას. აი, რა საინტერესო დაყოფაა რა. და ესე იგი, თუ ასეა, მაშინ აი მართლა იმ სიზიფეს მითივით გამოდის. ესე იგი, თითქოს ერთი მხრივ ეს არის მარადიული პროცესი ძიების შეიძლება პრინციპში ისეთიც, რომელსაც საბოლოო ასე ვთქვათ შედეგი არც ექნება არასდროს არა და აი ამან ხო არ მოიტანა ეს ფრუსტრაცია ხა თანამედროვე ეპოქაში რომ თითქოს თანამედროვე ადამიანი რომელიც ცხოვრობს აი ამ ყოფიერებით არის ხო ჩაძირულია ყოფიერებაში რაღაცნაირად უკვე თითქოს აი შეეშვა კიდევაც ამ მარადიულ კითხვებზე პასუხის ძიებას და უფრო და უფრო გახდა უფრო ისეთი აი უფრო პრაგმატული, უფრო ზედაპირული და ეს ხელოვნება აი რაც თქვენ თქვით აი კულტურაში რაც შემოვიდა ეს ზედაპირულობა ესეც აქედან ხო არ მოდის აი ხო მასობრივმა კომუნიკაციებმა ადამიანს მარტო დარჩენის შანსი და ხო აზრი იბადება მარტოობაში იყოს მომერად არ იბადება აჰა და ამის შანსი წაართვა მე ეს მასობრივმა კომუნიკაციებმა უსაუბრად ჩამოვიდა ჩვენ ყველანი საკუთარი თავის ამას ბოდერის პროცედურა საკუთარი თავის სარეკლამო წარდგინების რეჟიმში და ეს ისაც ვთქვათ შოასაბუნების ფილოსოფოსისათვის უცხო რაღაცა იყო და მოიხსენებოდა თქვენ უამრავი ანონიმური ფილოსოფოსურება არსებობს შოასაბუნებში ხალხი თავის სახელს და გვარს არ აწერდა ან აწერდა ვიღაცას შვილის სახელს და გვარს დღეს რა ვსწავლობთ საავტორო უბილმებზე თქვენს მოხსარებთ ვიდრე ეს ჩემი აზრია და იმან მოიტანა ეცი და ეს თითქოს და ფილოსოფია ესა და ვახსენებთ ახლა და მე ბატონო ფილოსოფოსი კი არა, მე თვითონ და ყველანი ესწრადაზე. და რაღაცა უცნაური კარნავალის რეჟიმში ვარ, სადაც ყველა ჩვენთაგან საკუთარ თავს გავაზრობს რაღაცა ნიღბებით. და რა თქმა უნდა ეს ანალოგიურია იმ სიღრმეებს, ასე ხო. ეს მარტო ფილოსოფიის პრობლემა არა, რა თქმა უნდა ყველას. შეიძლება არ დავეკასოთ და ალბათ რაღაც გორემ მოუწოდეს. ინვალიდი Hawkingi. მე მაგათ შეიძლება ეს განსხვავება გამოვიჩქარა. მისი რამდენი ინტერვიუს არ მიკითხე და მომეშვიდრო საკმაოდ ზედეთ.
ზებედად ზებედიც არის. მაგრამ მთელ მის ხილს ქმნის აი მის სარეკლამო წარდგენის შანსი. აი მის მასწავლებელი პედაგოგის ჩემი აზრით კაცი ძლიერი მეცნიერია და ნაცნობით უფრო საინტერესო ცნობებს. აი თქვა იგივე მირჩევი გადავაცენ ცხინვალე რელიგიაცონია რა თქმა უნდა რელიგიის ფენომენოლოგიის ერთ-ერთი ის არის ფუნდამენტია თუ ფუნდამენტია მაგრამ აღმოაჩინე რომ რაღაც მომენტში და პროცესის აღმოაჩინე კახაკაციტაზე რომელსაც ხონდა უნიკალური მეხსიერება უბრალოდ უნიკალური მეხსიერება და რა ვიცი აი თუ დაინტერესებს მოგიყვებით ისო წავიდეთ ის თომას მანის იოსებ და ძვანი მისნი ხო იოსებ და ძვანი მისნი აღმოაჩინე რომ თომას მანი იმეორებს იგივე იდეას არქეტიპისას რაც აქვს იმას მიჩეებია ხო მაინტერესებს ვინ ვისგან აიღო ეს იდეა გამოცემის თარიღებს შევხედეთ და ახლა ზუსტად არ მახსოვს რომელი როდის გამო ამის შემდეგ გამოიცა ორივე ამის მიჩეებიადეს მითი მარადი და ბუნების შესრულება და თომას მანის ისიც იოსებ და ძვანი მისნის და დავშაშ დამეჩილება რომ იმას რაფეა მიჩეებიადე მოიპარა თომას მანისაგან იგი ქართულ ნაწარმოებში ნახა რაღაცა მოეწონა რელიგიაცონებით იდეა ესეთი თომას მანისეული ტალანტის სილაღით მოსული რელიგიაცონებით იდეა ამან გადაამუშავა და შექმნა ერთი რელიგიის ფენომენოლოგიური კონცეფცია და კახონას უკითხე კაციტაცის ცხოვრების უმეტი კახონები ეგეთი რაღაცა ერთა ისე ორივე კერენის მოწაფეები იყვნენ მე დავინტერესდი მოგესწრებით თომას მანს კერენი ყავდა დაქირავებული მას ხომის საშუალება ჰქონდა მდიდარი ევროპის შვილი იყო და როცა რამე რომანსზე და რაიმე თემაზე მე იქირავდა ყველაზე მსხვილ სპეციალისტებს ევროპაში აი თქვა ჯადოსნურ თასს როცა წერდა მისი ტუბერკულოზის ყველაზე დიდი სპეციალისტები ყავდა დაქირავებული ასე რომ ჯადოსნური თასს როცა იკითხო შეიძლება ტუბერკულოზი უკეთესად გაიგო ვიდრე ჩვენთან ტუბის ხალხს ის კი არა იმაში რა ქვია პასაჟები აქვს იმაში ბაუსტუში სქოლასტიკაზე იმისთან რომ გაუგონდები ადამიანები რა ვერცად წიგში ვერ ნახავ ამისთან არა ჩაულებრივი უგულეს ნუ პირველხარისხოვანი კონსულტანტები ყავდათ ხოლმე თუმცა თომას კონსულტანტი კონსულტანტად კერენი და მე შეიძლება ამ კერენის მოწაფე იყო თავის დროზე ანუ ის კაცი რომელსაც არ ქონდა ამის უნარი და ეპოქასაც ვერაუგონდა შეიძლება არც იკადრა რომ თავის სარეკლამო წარდგინება მოეხდინა თელდანჩის სამყაროსაც ის აღმოჩნდა ჩრდილში და მირჩევნია ამ დროს ხელიდან ხელში გადახავდა ამერიკაში და ეს აჟიოტაჟი და ის იყო მის გარშემო. უბრალოდ გეტყვით ის არის ჯოზეფ კემპბელი ამერიკელი რელიგიაცონი. მირჩევნია ეს ვერ შევადარებ იმას. ეს არის აი არაჩვეულებრივად ღრმა ადამიანი. არაჩვეულებრივად ღრმა მითოლოგიის მწვანე იმისთან მირჩევნია მართლა არ არის ეს. მაგრამ ჯოზეფ კემპბელი არის ჩრდილში იმის გამო არ ქონდა ეს ხიბული ადამიანური ხიბული არ ქონდა ეს უცნაური მანერები მეტყველებაში როგორც ლაუი ჟიჟექს და ასე შემდეგ ეს სარეკლამო რეჟიმში ეს არის ჩვენი ხიბული ანუ ოპერატორი სხვა ოპერაციაზე ეს ტრადიციები საერთოდ შეიძლება საკმაოდ ანუ იქნებოდა მათ სიმაღლეზე ესე ვერ გეტყვით იცით აი რა ხდება კითხველი შეიძლება მაშინ პულაკები ყოფილი ეს ეხლა კითხველი მე არა ეს ანუ შეიძლება სიმრავლე აჩეს ფაქტორად დაუთარებაც კომერციული ინტერესი რომ შეიძლება მეც მიყიდო შენი პროდუქტი კი ანუ არსებობს ორი სახის კითხვები მაგრამ შეიძლება დავუყოთ ან კიჩური კითხვები ვისაც უბრალოდ ესე ვთქვათ ცოტა ჟარგონით ფეშენ კითხვები მოდის გამოკითხვები და არსებობდნენ თუნდაც ანუ იმ მე-15 მე-17 საუკუნეებში რომელიც ანუ კითხულობდა ის რაღაცა ელიტარული დონე ოღონდ კითხულობდა საკმაოდ კარგად ვიდრე დღეს უბრალოდ კითხვა იცოდა ეს არის ეგეთი რომ 90% ან 80% აი კითხულობს უბრალოდ რომ მე თუნდაც მეგობრებს ამ რაღაცას მოვყურს და კითხული მაგ რაღაცა ანუ ის 5-10% კითხულობს როგორც ანუ თითქმის დონე იგივეა მე ეს ფეშენ კითხულობს არა უბრალოდ ის პრობლემა იცით საქმეში შემოვიდა კომერციული ინტერესი საქმეში შემოვიდა კომერციული ინტერესი საქმეში შემოვიდა ინტერესი იმისა რომ მე როგორც მიაცება და მე სიხოცეულად ვარ დაინტერესებული იმაში რომ ჩემი წიგნები გავასწავლო და ჩემი დიდი ტირაჟი და ამიტომ მე უნდა შევძლო და შევთავაზო მათი მოლოდინები შევასრულო
მეცნიერებასა და რელიგიას შორის გასხვავებისათვის დიაგრამა დაიხსნა. ძალიან არაჩვეულებრივი დიაგრამა, რომელიც უნდა დაიხსნა. ერთხელ იმაში რაღაც ლექციაში თქოს სასაზღვრო დეპარტამენტში აგაიწვიეთ მოკრესე რაღაც პროექტი იყო და იქ მე ვიცი საკუთარი ბიჭები ამოშთი აბაზაძე იყო რაღაც ბიჭი და რაღაც იგი გამომიტანა ბაჩვედა ეს დიაგრამა ეს გრაფიკი მაშინ ნახე პირველად და სამწუხაროდ ვერ და ციგნის ვერ სახელი დაგუსვამე და ვერც ავტორი მაგრამ თვითონ გრაფიკი სამუდამოდ ჩამისდა თავში ესეთი რაღაც აი აქ გადაიზოლება კომპეტენცია აქ წარმოდება ანუ რა დამოკიდებულება წარმოებას და იმითი რა ქვია იმისი პროფესიონალების და ექსპერტების გამოკითხვის გზით დაადგინეს შეცვალეთ გადასაზღვრად როგორი დამოკიდებულება ამ ფენომენს შორის ფანტასტიკური სურათია რა და ზუსტად ისეთი სურათია როგორც უნდა იყოს გაუსის ფუნქცია გაუსის განაცემა ყველაზე წარმატებულები არიან საშუალო კომპეტენციის ადამიანები შესაბამისად ნაწარმოებებსაც ყველაზე დიდი კონკურსები წარმატება ყველაზე წარმატებულები არიან სრულად არაკომპეტენტურები და ზეკომპეტენტურები არის კატასტროფის თეორიის საჭიროება არის სამდაძოლებები თუ ამოსდროშენ აი ზემოთაც პროექტია საერთოდ ესენი სუჯეტია აკეთებს შეიძლება სუმაყა გენერაცია სოკრატე რომელიც სიკვდილით დასაჯეს ლაჩხუარი რომელიც ჯვარს აწვეს თუნდაც მერაბამარდაშვილი რომელიც პრაქტიკულად მოკლეს ესენი ყველანი აი ამ სივრცეში არის რადგან წარმატება ბოლოს მერე აღმოაჩინა მაგრამ აი მერე შემოდის ის ჩვენი გონების ჰორიზონტში ნელა მერე ვიცით მის გადამუშავებას აი როგორი რაღაცა იცით აი როდესაც რაღაცას ითვისებ რაღაცას ოდესის ითვისებ და ძალიან ძნელად შემოდის ხო შეიში მერე პაუზას გააკეთებ თქვა რაღაცას მათემატიკაში ფიზიკაში ან ფილოსოფიაში რაღაცაში ხო და ძნელად შემოდის აი წვალობ და ვერ იაზრებ და მე რაღაცა მომენტში პაუზას გააკეთებ თქვა მიიწევ იმას და ერთთვის მე მიუბრუნდები და უცბად გაწოცხლებ აი მე ესეთი რაღაცა ხდება ჯერ ამას გავდევნით და მე უცბად ამოჩნდება რომ ის შემოდის ჩვენი გონების ჰორიზონტში და დღეს ახლა ესე გეკუთვნებენ მერაბამარდაშვილის სახელით და თან ისეთი ხალხი რომელიც მონაწილეობენ მის განდევნაში იდეა შეიძლება ფაქტობრივად ალბათ აი ეს თქვენ გიძებთ ალბათ ხო ფანიჩი ახსენეთ და სოკრატეს ამოსავალი წერტი მაშინ უნდა კითხან ცოტა შეხება მაქვს ძალიან ზედაპირული ორივესთან მაგრამ ნიჩედან მახსოვს ის რომ ნიჩემ უარყო ასე ვთქვათ თქვა რომ ახლანდელი ჭეშმარიტება ჩვენ ჭეშმარიტება გონი არის სიცრუე რომელიც ნაკლებად გვაზარალებს ან ჭეშმარიტება არ გვაქვს და ეს დარტყმის მაგრამ თქვა შეიძლება ჩავთვალოთ რომ რაღაც სოკრატეს ამოსავალი წერტების მსგავსი მოხდა ანუ ახალი ჭეშმარიტების ძება და უფრო მაღალი ჭეშმარიტების ძების აი მაგ თვალსაზრისით ნიჩემ ძალიან სერიოზული სოკრატული ფუნქცია შეასრულა გეოლოგიური ფილოსოფიის თუმცა კი მარტო ნიჩე არ იყო მაშინ რატომ ბევრი ადამიანები მაგრამ ნიჩეში გამოჩნდა სხვა იცით და სხვა ნაკადიც გამოჩნდა სოკრატეშივე გამოჩნდებოდა თქვა იგივე ფაუსტური ანთროპოლოგიის პროდუქტია ნიჩე თავისთავად აი ფაუსტის თემა ეს ევროპულ კულტურაში ძალიან საინტერესო თარგმანი არის მალროს კრისტოფერ მალროს ფაუსტი სობრილია ხო გოეთეს ფაუსტი უკვე მარადი ადამიანური ტიპი არის როგორც შემოჩენილი ფრაგმენტებიდან ჩანს ლესინგისაც იცნობდა ფაუსტის თემაზე დაეწერა ნაწარმოები იქაც მარადი ადამიანის სოფას განასახიერებდა შესავალის ფრაგმენტებია შემოჩენილი ის ესვით და აი ამის პროდუქტი არის თავისთავად ეს აი ნიჩე არის ის სიტუაცია როდესაც ფაუსტი არამხოლოდ უპირისპირდება თქვა კი არ უპირისპირდება ასე არამხოლოდ ახალ სივრცეს ეძებს კი სივრცის გახსნას კი არ ცდილობს საკუთარი თავისთავად მიუხედავად ღმერთისა და მიუხედავად მისი იმპერატორების არამედ იმის არსებობასაც უარყოფს
მთლიანად იმაშობა ანგრევს ყველა შესაძლო განსაზღვრულობას თავის გარშემო. შეიძლება ახლა ვთქვათ, რომ ფილოსოფია ჯიხში კი არ არის, უბრალოდ ახლა ის წერტილია, საიდანაც უნდა დაიწყოს ახალი გზა ფილოსოფიიდან ახალი ამბავი. ვერ გითხრათ. რა გავაკეთე? ვიცი მაგის. სერიოზულად ვიქნებით ვერ გეტყვი. ხო, ანუ ისე. ზოგადად. ოშპოში მე ვერ შეგვიდებით რომ მაგას გავაკეთე. აი. I'm sorry to change the trash to the because antidopamine was actually one of these actually that's what it is. აი ეს მასე დაყოლდა ბევრია შეიძლება ეს საკითხი გასაჭიროებია ну ადამიანური მოსულების ეს სფერო არსებობს ეს სეგმენტი არსებობს და იმიტომ რომ არავის აქტივება არ არის სულ არსებობს ვიღაცა სურს რომ მისთვის რელიგია იყოს დასაკუთრებული ცოდნის სისტემა თუმცა კი იქ არსებობს რაღაცა დოქტრინები რომლებიდან რომელსაც ის ხელს ვერ აკეთებს ნაცვლად მეცნიერებისაგან მეცნიერებაში შეიძლება ნებისმიერი საკუთრებრივი ცნება ცნების რევიზირება მოხდეს და თეოლოგიაში ვერ მოხდება თეოლოგიის ნაცვლად მეცნიერებისაგან ეს არის იქ არის საერთო დოგმატი კალცულის მოსალგების დოგმატი ღვთის განკაცების დოგმატი ეს დოგმატებია რომელსაც ხელს ვერ მოგიგებთ თეოლოგიაში მეცნიერებაში ნებისმიერ იმას ცნებას მოგიგებთ ხელს და აი ეს ამიტომაც ფილოსოფია მუშაობს მეცნიერებს შეეპარება ფილოსოფია და აი ეს ფილოსოფიური რევიზია მოხდება ის სუპერ ის არის ვიგივე თქვა თომაკინეს აქვს ერთ-ერთი ესეთი ფრაგმენტი ესეთი უნდა თქვამია რომ ესე იგი მთელი ცხოვრება სწავლობდი იმაზე რომ როგორმე ადამიანებისათვის გასაგებ ენაზე მეტარნა ის ვისი მადლიც უფალმა მომცა აი ეს განათლება რომელიც სულში შემოიტანა უფალმა ანუ ეს იყო მისთვის რელიგიური უშუალო რელიგიური გამოცდილების საგანი ისაც მან გამოიტანა თავის თეოლოგიურ სისტემაში. ეს ბეკი ჩემს უბნაში კი შემოვიდა, ჩემი სულის ჰორიზონტი კი გახსნა, მაგრამ მე მინდა რომ ეს გადავიდაროს საკომუნიკაციო სივრცეზე. თქვენთვისაც გასაზიანებელი გახდეს. აი ეს თუ გადამახსნი ამით თქვენ გზას გიხსნით იმისაკენ სადაც მე მივიდე. ამით მე თქვენი მეგზური. აი ამას ამბობს ეს თომაკინი ეს რა თქმა უნდა თუ ადამიანს არ აქვს თეოლოგიური ინტერესები თუ მას საკითხვა მისთვის ეს ყოველი ჩეკმა რა უნდა დაიგოს საშინელება ზოგიერთი ადამიანისათვის პირიქით გზა არის ეს უფრო აღმოაჩენ თუ აი თურმე ისეთი გაზომილებები იქნება ცნობიერებისა რომ არაჩვეულებია ანუ ეს ეპოქს მაგის მცნიერს და რელიგიას რომ ვავედეთ ესენი საფოს ქედის სხვადასხვა სამი კაპუს. ინტეგრალიზ, ადამიანი ინტეგრალური არის. ესე დაყოფა და დიფერენცირება ნამდვილად არ შეიძლება. ანუ მაგალითად რომელი მეცნიერი შეუძლია გასაზღვროს როდის არის ის მეცნიერი და როდის ისა რა ქვია რელიგიური. ანუ მაგალითად შეიძლება აი ეს თეორია მაგალითად შეიძლება. ტიპური მაგალითად ოდესმე მე არ ვინახავს მაგრამ ეს გოლაფერდიო რამდენად დავალებული იყო ფროიდი თქვა კაბალისტიკისგან ეს თქო დაგიშვა პარადოქსალური რამაც გიშვა კაბალისტური სექსუალური თეორიისგან რამდენად დავალებული იყო ბუნებრივია და როგორც თავის კულტურის შვილი ის ამას იცნობდა როგორც არ განათლებული შვილი კაბალისტიკა ჩვენთვის არის უშკულტური ის ძოლის სისტემა მისტიკური ძოლის სისტემა ხო ბუნებრივია ის იცნობდა ამას დიდად არის დავალებული. გიგეთ, რამდენად იყო დავალებული თქვათ იგივე აინშტაინი, იგივე კაბალისტიკისგან. ფოტონის უძრაობის მასალური ისტორია. შემოგავდა. დიდად თეოლოგიური დებულება. დიდად თეოლოგიური დებულება. ასე რომ იცით და ესეთი თქვენთვის საზღვრების გავლება ანუ შეიძლება გასულიყო.
ну, ეს არის ისე რომ ორი სხვადასხვა აკადემიის, მაგრამ სათავეები ერთია. ან ბაჩენის ან ჩემს და სამყაროს ხედო მაგალითად მეცნიერება არის სამყაროს ეკანონების თავის დაავადება და ჩვენ ამ შეშეგოწამდა იმას რომ შემოსწავლეთ შესაბამისად გამოსასვლელად და შავერეებში ან კანონისას და ისე ჩემს ასოს აბსოლუტურად რომელიც თვითონ სასწავლო სამყაროში მისვლენების და თობინო ჩვენ ამ გასწავლეთ ბაბათი ის არის თქვენ როგორ რელიგიური ადამიანი არა აი მეცნიერების ფარგლებში ჩემს როგორც მოსწავლე ფორმულებს და ჩემს ესეა მეცნიერების ფარგლებში რელიგია სხვა რაღაცა რელიგია არ არის რელიგია ის აესე დაყვანა ვიღაც მოხუცზე როგორც გულებს ეზიდა ჩვენ სიყვარულს არ შეიძლება აბა მაშინ სწორად ხო ის უნდა იყოს რომ იმისთვის რომ გაიგო აი ბატონ ზაზა აი თქვენ რომ ძანეთ ზნოლების საშუალებით ცენთან რაღაცა ნატურალურად რაღაცა შეიძლება და აზროვნებას უნდა გავა. აი თქვენ რითიც დაიწყეთ ლექცია თავიდან რო თქვით რომ მეცნიერება გაჩნდა მაშინ, ფილოსოფია გაჩნდა მაშინ, როდესაც გაჩნდა ბზარი რელიგიას და რიტუალს შორისო რა. აი შეასრულა კი მეცნიერებამ და ფილოსოფიამ ეს როლი ამ ბზარის ასე ვთქვათ ამოვსების. ხო, აი ესეც არის რა. და აი ხო. მაშინ აღმოჩნდებოდა რელიგია, შემოერთებოდა მეცნიერება და ფილოსოფია შემოერთდებოდა თეოლოგიას და ისე ტოტალურად დაეყრდნებოდა რიტუალს და მოჩვენებდა ყველა კითხვებზე პასუხი მოგდებოდა ჩვენ ლავედების ბაღში ვიქნებოდა. ხო. ხო. სანამ ვარსებობთ ესე იქნება. რეგულარული მოსეს ასიმპტის ამ სანდარებს ჩოჩეს ის ჩოჩეს დაიმსხვრა ეს აქტივობები ცოტას გამ დაიმსხვრა და ამიტომ სამსხვერპლი ხომ ჩვენ რეგულარული მოსელი აქტივებს აი დაიმსხვრა ეს ეხლა მომდექრისტე რომელსაც ისეთი მოგცემ ჩვენ საშუალება ისე დავერთიანებთ და სვიდობს და დავერთიანებთ მაგრამ ფიზიკურად ალბათ ვერ გავერთიანებთ მაგრამ ისინი ცდილობდნენ და მე იგივე ბასილი მიდმა დაიწყო მონასტრების ახალი ტიპის მონასტრების აგება და მათი დაარსება. სწორედ იმიტომ რომ ეს უნდა ყოფილიყო ასე ვთქვათ კოლექტივი რომელიც ისაა კომუნისტებიც აიღეს ჩემი აზრით განუხორციელებელი იდეა და ცდილობენ აი როგორც ისეთი რამ გააკეთონ ადამიანები. ხო ეს ესეთი ხელოვნური რეგლამენტები ადამიანის მარტო კომუნისტებმა არ არის. აი იდეა ჩემთვის აი პოლიტიკური კორექტულობა ისეთივე უბედურება როგორც სტრატეგიული კომუნისტური კოშმარი ისეთივე კოშმარია და ისევე საფუძვლო როგორც ისეთი აი უსწავლო რაღაცა ხდება კაცობრიობის ცხოვრებაში ვიღაცა კაცობრიობას ვიღაცა თქოს რაღაც მიგრანტულ საჭადო პარკებს გეთამაშება ჩვენ გავაკეთეთ სვლას და ამას ისეთ სვლას გააკეთეთ ჩვენივე სვლას სვლის მახინჯორეულს დაგვაკვირდეთ ჩვენ ვისაც საუბარს სოციალურ სამართლებრივ და დაგვაკვირდეთ ბოლშევიკებს ვისაც საუბარს ეს ალბათ ნიშნავს იმას რომ აი სწორედ ილუზია უნდა შევიქნათ თუ შეიძლება. იმიტომ აი არსებობს იგივე აი როდესაც შეიძლება ვიცაზე 60 გააკეთო ეს ისეთი როცა როგორც იდეას ეცა ეთანო მაშინ სოციალ საქმეა. იმის კი უნდა მიესწრაფოს მაგრამ მას რასოდეს ვერ გააკეთო. ასევე ჭეშმარიტ. საერთოდ პროგრამა დაგვანახეს ბოლოს მეთოდიკის საკუთრის ბოლოს რომ თავისუფლების აბსტრაქტული იდეა არის უბედურება. თავისუფლების სახელით ათასობით და ათასობით ადამიანი იმაზე გაიშუქეს, ხო? დაუცოთ აღმოჩნდა ეს თავისუფლება ისეთი ისეთი თვითად იქცა ადამიანებისათვის, რომ ნაპოლეონი მოიშორიეს, რომ როგორ დავიეხსა ამ თავისუფლებისგან. ასე რომ ეს უცნაური ეს მომენტალურად როგორც კი ჩვენ მივატოვებთ უპატრონოთ რაღაცა სივრცეს გონია რომ ის უკვე შევსებული გვაქვს, უკვე ვიცით რა არის სიკეთე, რა არის ჭეშმარიტება, რა არის ისა, რა ქვია, თანასწორობა და თავისუფლება და სოციალური თანასწორობა და ასე შემდეგ. როგორც კი დავიჩვენებთ თავზე ჩვენ ისა გვაქვს ინტელექტუალური პოლიტიკურ გამოცემაში მომენტალურად იქ ეშმაკი და ჩაგიშორს იმის თანაუღრებლობას ყველაფერიანს.
ისეთ ორეულს ჩაგიცვამს, იგი იმის ყველაფერი ამის ისეთ მაგით ორეულს, რომ შენვე შეგზარავს თვითონ კარგი გინდო და კათოლიკა კუჩკოლჩის კაფსიგდა, ხო? თვითონ კარგი გინდო და სინამდვილეში მიიღე რაღაცა უბედურება, ხო? თითქოს და აი ეს არ მithumedes ჩვენისთანა როგორ გითხრათ ხალხისათვის რომელსაც არათუ არ უსწავლია ცილასა და ქარიმდაშვილის გასვლა, არამედ არც კი ცდილობს რომ ეს ორი